ერეკლე იყო დაახლოებით 6-7 თვის, როდესაც ძალიან ცუდი ვირუსი ან ინფექცია შეხვდა, 5 დღე ქონდა მაღალი სიცხეები ძალიან, რომელიც არ ექვემდებარებოდა დამწევს და აი ამის შემდეგ შევამჩნიეთ, რომ ბავშვი აბსოლუტურად დაიკარგა, დაეკარგა თვალის კონტაქტი, არ გვიღიმოდა, არ გვეთამაშებოდა. Თუმცა ახლა რო ვიხსენებ, მგონია რომ მანამდეც იყო რაღაც პრობლემები, უბრალოდ ამ ვირუსის შემდეგ ძალიან გაუღრმავდა. Როდესაც გახდა 2 წლის, წავიყვანეთ და გავუკეთეთ ADOS-ი და იქ მკვეთრად გამოიხატა აუტისტური სპექტრის ნიშნები. ჩავრთეთ აგრესიული ABA თერაპია, სენსორული ოკუპაციური თერაპია, ეტაპობრივად ვამატებდით მეტყველების თერაპიას. Ვოცნებობდი, რომ გამოჩენილიყო რაღაცა კიდე სხვა დამხმარე საშუალება. 8 წლის იყო ერეკლე, როდესაც გავიგე პიერ დავითის ცენტრის შესახებ. ეს მთავარი სპეციალისტები დავითი და იოსეფა ჩამოსული იყვნენ ერევანში და იქ აკეთებდნენ ერთვიან სამკურნალო კურსს და ჩვენ წავედით იქ და გავიარეთ ეს პირველი კურსი. Პირველი კურსის შემდეგ პირველი რაც შევამჩნიეთ, ეს იყო ძილი. ერეკლეს ყოველთვის არეული ჰქონდა ძილი. Გაბმულად დაიწყო 10 საათიანი ძილი. Შემდეგ რაც შევამჩნიეთ, ეს იყო რეაგირება ხმაურზე. Ძალიან ცუდად რეაგირებდა. Აი, მაგალითად ქუჩაში და ყველგან არის ეს მშენებლობები, მშენებლობის ხმაზე ემართებოდა ასე ვთქვათ მელდაუნები, ტანტრუმებს აწყობდა და ნუ მისთვის იყო ძალიან რთული ეს. Ახლაც არ სიამონებს, რა თქმა უნდა, ეს ხმაურები, მაგრამ მხოლოდ ყურებზე ხელის დაფარებით შემოიფარგლება, ტანტრუმებს აღარ აწყობს. წერა კითხვაში წავედით ძალიან წინ. Ახლა გავდივართ მეორე კურს, აქ უკვე იერუსალიმში. შევამჩნია, რომ მათემატიკური უნარჩვევებიც გაუმჯობესდა. Ეს თერაპიები, აი ძალიან ეფექტურია, რაც უფრო პატარაა ბავშვი. Მაგალითად, ერთი შემთხვევა 3 წლისაც არ იყო და იმას მეტი არ დაჭირდა, მხოლოდ ერთი კურსი დაჭირდა და ტიპიური განვითარების ბავშვი გახდა. Მე ვთვლი, რომ ყველამ უნდა ცადოს აი MPR დავითის ცენტრში მკურნალობის რეაბილიტაციის გავლა, რადგანაც ყველას აქვს რაღაც შედეგი. Შედეგოდ აქედან არავინ არ მიდის.